როცა ადამიანი იცვლის სამუშაო გარემოს, ან საცხოვრებო გარემოს, ძალიან ბევრი რამ ეცვლება. თვალსაჩინო, ხედვები. Და სხვანაირადაც დადის. ხო, სხვანაირადაც დადის, მაგრამ მე მაინც მაინტერესებს. ხო, როგორც იმაში, მაგრამ რა შეიცვალა თემურ ჭონიას ცნობიერებაში მას შემდეგ, რაც ახალი ქარხანა აშენდა მუხრანის ველზე და როგორ შეცვალათ ამ ქარხანამ? აი ეს მაინტერესებს. იცი რა, ძველ ქარხანაში რომ მუშაობდით, თელის პროცესი ჩვენთვის იყო მიშეული ვიყავით და პროცესის კონტროლი არ ქონდა, მოდუნებულები ვიყავით რა. ესე იგი, ტექნოლოგია არ იყო, უბრალოდ მიდიოდა. მიდიოდა და რაღაცა ფიქრობდით, რომ ესე უნდა იყოს და შეგუებულები ვიყავით, თქვათ, ყველაფერს რაც იქ ხდებოდა. აი თქვათ, ტექნოლოგიურად წარმადობას ვახცევდით თუ არა, არ ვახცევდით ყურადღებას და რა, ერთადერთი რაც მაქსიმალურად ყურადღებას ქვეშ იყო, ეს იყო ხარისხი. იმიტომ რომ ხარისხი იმის გამო რომ ჩვენს ვიყავით ჯერ ერთ მაღაზიაზე ძალიან ორიენტირებული როგორც წესი და მეორე არის რომ თვითონ კოკოლის თემა აუდიტები და რაღაცა რო ჩამოდის ძირითადად კონტროლი და მონიტორინგი და მოგლეთ გარდა იმისა რომ ჩვენ გვინდოდა ეს თემა ყოფილიყო მაგალ დონეზე მაგრამ გარდა მაგისა ხოჭი ადამიანის კონტროლის ქვეშ რო ხარ უფრო ისეთი ხარ რა სხვანაირად მოშები და ახალ ქარხანაში გადავედი აღმოჩნდა რომ ის რასაც ჩვენ ვაკეთებდით ასე შევაგეთ, როგორც მართავდით, ხო? იყო აბსოლუტური შეცდომა რა. შეცდომა? შეცდომა, აი როგორი შეცდომა, იცი? იყო თემები, რომლებსაც ჩვენ არ ვახცევდით ყურადღებას, რომლებიც იყო ძალიან მომგებიანი ჩვენთვის. და შესაძლებელია, რომ ერთეგვე დროში, უფრო მაგარი წარმატებას მიაღწიო, წარმოება გაზარდო, მოგება გაზარდო ერთეგვე ტექნოლოგიურ პროცესში. ვიდრე ჩვენ ვაკეთებდით. ეს ზედაპირზე ამოვიდა. ეს ზედაპირზე ესე რომ გამოჩნდა ეს ყველაფერი და ეს თვითონ ეს ხალხი რაღაც მოტივირებული გახდა, ეს გარემო შეიცვალა. ჩვენი ძველი ქარხანა მორგებული იყო, ესე ვთქვათ, კლასიკური ფორმა იყო ძველი ქარხანა. საბჭოთა ქარხანა იყო. საბჭოთა ქარხანა დაგეგმარებით. ყველაფერი საბჭოთა ქარხანა აწარმოებდა კოკოკოლას. წარმოიდგინეთ, ხო, საბჭოთა ქარხანა. უბრალოდ ის ხარისხი ადგილობრივი. ხარისხი იყო, რა თქმა უნდა, კონტროლის ქვეშ და იცით რა, კოკოკოლას ხარისხის სტანდარტები იმდენად მართვადია, იმდენად თანმიმდევრულია, იმდენად სწორად უნდა შეავსო, რომ ხარისხის დარღვევა არის თითქმის შეუძლებელი. როგორც მოინდომო. აქედან გამომდინარე, ხარისხის სიდიდე მარტო ჩვენს მენტალიტეტზეც კი არ იყო და მოგვიდური კოკოკოლას ისე სტანდარტები აქვს დანერგილი მთელ მსოფლიოში, რომ გათვლილია დისციპლინა ადამიანის, თქვათ, ყურადღებას. ყველაფერი გათვლილი აქვს, რაც არ უნდა გააკეთო, ჩვენ ვერ გვაზიანებ. შენ თავს აზიანებ. შენ ჩვენ ვერ გვაზიანებ, ჯიგარო გეტყვის რა. შენ ჩვენთვის შენ ამას თუ შეავსებ, ჩვენ კმაყოფილი ვიქნებით. რა დარჩა ახალში გასაკეთებელი, ხო? იქ რო გადავედით და დაგეგმარება და მთელი სტანდარტი გააკეთა ფრანგულმა კომპანიამ, რომელიც კოკოკოლა მირჩია. შეპო, რომელიც კოკოკოლის ბევრ ქვეყანაში კოკოკოლის ქარხნას თავის უმაღლესი სტანდარტებით თავისი ინოვაციური მიდგომები, თავისი ოპტიმიზირებული ხარჯები, ელექტროენერგიის, ყველაფერი გეგმა. გარემოს დაცვა, ყველაფერი გათვალისწინებული, აბსოლუტურად არაფერი არავის არ დაუშავოთ, ჩვენი მოქმედებით, გარდა პარმიონიჩოს, თორა სიამონიკ რო გადავედით, ეს იმდენად ნათლად გამოჩნდა, რომ ადამიანები შეიცვალა. მოგემრეთ, სიარულის იცვლება მეთქი. ხალხმა დაიწყო გაპარსვა ადრე მოდიოდნენ ისე, რომ ჩვენი ლაბორატორიის თანამშრომლები გამოპრანჯულები მოდიან, მაგიარში გავადრე არიგეთებდნენ. ხო და აი ეს იმდენად სხვა სიტუაცია უნდა ეს ერთმანეთზე ვებმევა. აი ეს ერთმანეთზე ეს გაუნჯობესების თემები, მე ფიქრობ რომ კიდე ხوارა რაღაცა და დიწყებ ძიებას. ვაუდრე ძიება და ჩვენ აღმოჩნდა რომ ჩვენი სწორი მართვით და სწორი ანალიზები და სწორი დროზე ჩართვი და დისციპლინით ერთდეგვე პირველ შეიძლება დაახლოებით 20 მილიონის ბრუნვით მეტი მივიღოთ. ოღონდ ეს საიდუმლოებიც აქვს. ეს ციფრი მოგონილი არ არის. 20 მილიონით მეტი შეიძლება მივიღოთ და ეს არის ერთი ზედაპირზე რაც ამოვიდა. და ეს დაიზოგა ბატონო. რა თქმა უნდა. და ეს შეიძლება ეს მოხდეს კიდე რა, უფრო მეტიც. პროცესში, რა თქმა უნდა. ეს პროცესი დასრულდა. არა, ეს დასრულდა. იცით რა, გოგოლას თურმე და თვითონ წარმოებას, აი სრულყოფილ წარმოებას, არამარტო გოგოლას, ალბათ ბევრ წარმოებას. იმდენი ნიუანსები აქვს, რომელიც ზედაპირზე არ ჩანს და
ცხოვრებაში ალბათ ეგრეა. ხან ეხა ჩვენ რაღაცას ვეგუებით, მოგწონს ჩვენ თავს კარგად ვნახოთ იქ და შიგ აღარ ესე ვთქვათ, აღარ ვეძებთ ახალ ძველ ტერიტორიაზე მიიღეთ რაიმე გადაწყვეტილება, ბატონ თემურთუ ფიქრში ხართ? ძველ ტერიტორიაზე გადაწყვეტილებას ვერ ღებულობ, იმის გამო რომ ყოველ დღე იცვლება შეხედულებები და მოთხოვნილებები რა. რაღაც პერიოდი გინდოდა ჩვენ რომ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა ჩვენთან რომ უნდა ექირებინათ ხელოვნების მოღვაწეებს, რაღაც გამოფენები მოვაწყოთ ახალგაზრდა, ძირთად ახალგაზრდა მოდიან, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამხელა ფართობი 3 ჰექტარი მათთვის ცოტა ისეთია რა. ხელ მისაზრდომი ადვილი არ არის ერთ ადგილზე. ამიტომ ფიქრობენ რომ შესაძლებელია რაღაცა უფრო კარგი გამოგვივიდეს, ვიდრე კორპუსების შენებლობა და რაღაც უფრო თანამედროვე, უფრო ნოვატორული, უფრო კაი ტიპების. მაგრამ ჯერ ძიებაში ვართ. ძიებაში არა, ჯერ ვარ ჩამოყალიბებაში. ნაძიები უკვე აზრი ჩამოყალიბებული, ახლა ვეძებთ ადამიანებს, ვითარაც ერთად უნდა ვითანაშრომლოთ და სოფოს ჩართულია ჩემი ქალიშვილი ამაში და რაღაცებს აკეთებს. რამდენად შესული ხარ თავად? მე ხო, მე 30 წელიწადია გიცნობ. და არ იცვლები, ხო? თან არ იცვლებით, მაგრამ მეორე ხრივ ბოლო წლების დაკვირვება მაფიქრებინებს, რომ სხვა თემურ ჭონიასთან მოგვ საქმე დაახლოებით საუბარია 4-8 წელიწადი, ცოტა შეიძლება მეტიც. რა მოხდა? რა შეიძლება რაიმე ამ დაკვირვებას? რამდენად სწორია ეს დაკვირვება ჯერ ერთი და რა შეიცვალა ბატონო? შეიცვალა, არაფერი შეიცვალა, უბრალოდ თქვენთვის მოულოდნელია ჩემი ასაკის ადამიანის თქვა თანამედროვე აზროვნება. ესაც, იმიტომ რომ ადამიანები შეიძლება როგორ აზროვნებას, ხო, ახალგაზრდა და ეს ახალგაზრდები და ის თაობა, ჩემი თაობა თქვა გონიათ რომ უკვე ჩემ და საბედნიეროდ ყველა წელიწადი რო იწყება, ახალ წელი რო იწყება, ჩვენ რაღაც შეხვედრები გვაქვს კორპორატიული და ეგ ვაკლებ წელს მე. და ხო, ნუ ვაკლებ, ესე კი არ ვაკლებ თქვა ერთი წელი, ორი წელი. მე ვამბობთ რომ იმ წლევანდელი მოთხოვნილება თქვა არის 60-იან წლებში რა არის მოთხოვნილება, ხო? 60 ეხლა 20-იან წლებში რა არის თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა. ამიტომ იმ წელს რა ტექნოლოგიების დანერგვაა იმ წელს ვარ მე. აა. მიხვდით ხო? აი რომელ წელიწადს რა სიახლეა? ვამბობ რომ ამ წელს ვარ მე, იმიტომ რომ იმ წელს მოთხოვნილებით მინდა ვიცხოვრო. იმ წელს მოთხოვნილებით. მივადექით, რამდენად შეგვცვლით პანდემია? რას ფიქრობთ? პანდემია მეგი არ შემცვალა. პანდემია მარტო მეგი არ, მე რა თქმა უნდა შემცვალა სხვანაირად. და რა შეიძლება თქვენს გარშემო? ჩემ მე რა შემცვალა გეტვით გულახდილად რა. პანდემიამდე მე ცოტა მოდუნებული ვიყავი. გათამებული, ასე ვთქვათ, გათამებული კი არა, შეიძლება ის როგორ ვიყავი, რომ შეიძლება ვფიქრობდი, რომ იმდენად აწყობილი მეგონა რაღაც თემები, რომ ხიფათი არ ემართება. ესე იგი, ორმოში არ ვიყავი რა, ჩავარდნილი, ესე ვთქვა, და ორმოს არ ვთხრიდი. ესე იგი, რაღაცა ვფიქრობდი, რომ რაღაცა და ამ დროს პირველი სიგნალი რომ გაჩნდა პანდემიის და каранტინები რაღაცები და შეზღუდვები ამბავი. შეზღუდვები და მე უფრო გავადიდე ეს პრობლემა შემეშინდა, შიშის გამო გავადიდე და არა შეგნები, რაღაც უბედურებას ველოდებოდი. საბედნიეროდ რა ისეთი უბედურება არ მოხდა, როგორც მე ველოდებოდი და მაგრამ როგორც გითხარი, აღმოჩნდა რომ მსოფლიოში ამ პანდემიისთვის უკვე მზად რაღაც კატეგორია ხალხის. რა კატეგორიაა ეს? აი მაგალითად, ვინც ახალ ტექნოლოგიებს კარგად ფლობენ. და აღმოჩნდა რომ ეს ხალხი პანდემიას აკონტროლებენ, მისამართთან ერთად ცხოვრობენ, ბიზნეს არ კარგავენ, დისტანციურად მართავენ, კომუნიკაცია აქვთ. მოტივაცია გახდა ეს ხალხი? და რა თქმა უნდა, ეს არის უკვე, ეს იყო ინსპირაციის ძალიან საინტერესო ის იყო, ეს რაღაც მივხვდი რომ მარტო არა ვარ. მე ის პრობლემები რომელიც მე მაქვს, აქვს ყველას. და შიშის განაიტრა. შიში ეგრევე და რაღაც მე მაქვს ანალოგი ეს ტიპები. ჩვენ როგორც ყველაფერს გვიჩვენებენ გზას, თუ აუკევი და დისციპლინა დავიცავით, როგორ უნდა გამოვიდეთ მდგომარეობიდან. მართაც ეგრე მოხდა რა. და არის ესეთი ადამიანების არსებობა განსაზღვრელი მოლოდინების, რაც გაქვთ პანდემიის უკან დახევის შემდეგ, ანუ შედარებით როცა უკან დაიხევს. პანდემია უკან მე როგორ უნდა იყოს? ეს უკვე ის რა, სხვადასხვა ქვეყანა, სხვადასხვა ბიზნესებს სხვადასხვა რესტარტი აქვს. აჰა. ზოგს აქვს ძალიან ძლიერი რესტარტი, აი მაგალითად ხშირად ამბობენ პანდემიის დროს დიდრები უფრო დიდრდებიან. ხო, მართალიცაა. სამწუხაროდ საქართველოში დიდრები არ არიან და აქედან გამომდინარე ვერ გამდიდრდებიან. ხო, ამ ლოგიკას რო გავუყენ, დიდრები საქართველოში არ არის.
და საერთოდ ეს თემაც მოგონილია რომ დიდი ბიზნესი და რაღაცა საქართველოს არ მიმაჩნია ესეთი 3 მილიონ ქვეყანაში აი ესეთი ტიპები რომ დიდი და რას ვეძახით მაშინ დიდებს საქართველოში აზე არა რა საკითხათ არის მიფი მე მგონი რომ ყავთ მანქანა აგარაკი რაღაც თანხა და ის რო ქვეყანა შეცვალონ აა მაგისავე არა იმიტომ რომ ეს რო ყოფილიყო 30 წლის განმავლობაში შეიძლებოდა რა დიდრების როლი მან კრიტიკულია დიდრების როლი არის აა გადამწყვეტი რა ოღონდ სწორი გაგებით ვიზახი რა აი რაში გამოიყენებენ ეს დიდი რაში გამოიყენებენ ეს იმიტომ რომ არსებობს კატეგორია ადამიანების საქართველოში რომელიც თავის თავს უფრო მაღლა აყენებენ ვიდრე ფულს და ეს ფობიები არსებობს ამიტომ რომ ეს მაგრამ სამწუხაროდ ის თავის თავს მაღლა რო აყენებს იმას გაცილებით დიდი პრეტენზია ქონებაზე და იმას ძალაუფლებაზე და მოხვეჭებაზე ვიდრე ეს ადამიანის წინაშეც ეს პრეტენზია მეუბნებით ხო რასაც გეუბნებით ხო სამწუხაროდ რა მაგრამ ეს მოჩვენებითია იმიტომ რომ ხო გეუბნებით ის უფრო პრეტენზიულია ქონებების მიმართ კეთილდღეობების მიმართ მაგრამ ეს ყველაფერი უნდა უფლოთ რა ასეთ სიტუაციებში რამდენად განსაზღვრელია ხელისუფლების, მთავრობის, პარლამენტის როლი, რომ ჩვენთან რამდენად ადეკვატური იყო მათი მოქმედება? მე მაგაზე ცირა რაღაც ჩემი შეხედულებები მაქვს. ნუ გავლენა დიდი აქვს რა თქმა უნდა. კი ბატონო. გავლენა არა არა იმ გაგებით რომ ამათ შეუძლეთ რამე შეცვალონ. კარგისკენ. ხო, მაგრამ ამათი გავლენა არის პანდემია რამდენად შეცვლით მათ, რომ რეფორმები დაჩქარდეს, ცვლილებები წამოიღეს. ძალიან ჩქარა გამოჩნდა. ძალიან ელემენტარულად. აი მაგალითად ჩვენ რაციფერები არსებობს დღეს, ხო? შენ წაყვანა, შენი გადაცემა. მე ვფიქრობ, რომ შენი გადაცემა უნდა იყოს გაკვეთილი. აი როგორ ხო არსებობს გაკვეთილი? სერიოზულად გეუბნები, აბსოლუტურად როგორ მიქრებს გადაცემა? 40 წელიწადია გიცნობ და არა თემა ჩვენ ლაპარაკობთ სიმართლეს ხო? შენი გადაცემა უნდა იყოს დილაობით, ყველა საინტერესო არის, რომ იწყება რუის ნახევარზე. ესე იგი, ქცევა უნდა შეიცვალოს ადამიანმა, ადგეს რუის ნახევარზე 11-ის მაგივრად. ხო? დაიწყოთ აქედან. ნუ უსმენეს იმ ნიუსებს, რომელსაც შენ აწვდი მსოფლიოში ახდება. აწვდი ნიუსებს ლარის კურსზე, აწვდი ნიუსებს ახალ ბიზნესზე, მოყავს ახალი ხალხი. აქებ ძველებს მე განსაკუთრებით ხანდი ხალხში რა. ესე იგი, შენი გადაცემა უნდა იყოს ცენტრალური გადაცემა სახელმწიფოებრივი მიდგომით რა, სერიოზულად გეუბნებით. და ჩვენი გადაცემა სახელმწიფოებრივი მიდგომით რა არის, ხო? ნიუსები, რომელსაც პოლიტიკოსები და ცულერდა იგივეა. ამიტომ დათვირთვა იდეოლოგიური, ხო? არის პოლიტიკური სახელმწიფოში და არის ეკონომიკური. აქედან გამომდინარე, რასაც მაგრა ტვირთავ, დღის წესრიგი ის არის. დღის წესრიგი ის არის. თუ შენ მაგალითად ვარჯიშობ სტანგაზე, ეს მუსკულები გითავრდება. თუ ფეხბურთს, ფეხბურთი და შემდეგ შენ რასაც ისწავლი, ინგლისურის გაკვეთილებს და ფრანგულს ვერ ისწავლი. აქედან გამომდინარე, თავრობა რასაც ქთავაზობს, პოლიტიკურ დღის წესრიგია 30 წელიწად ეკონომიკაზე არავინ ლაპარაკობს. ერთხელ გადაცემაში მიმიწვიეს მე, დედასპიცოვა, მე გონი შენ მიმიწვიე და რაღაცას ყვებოდი და წარწერა დავინახე, არის რაღაც თემა წარწერა. ეს ვიღაც დაგარბიაო. მიხვდი ხო? ამ დროს ჩემი საზრით კარგამას ვამოვდი რა და იქ წარწერა ეს ვიღაც დაგარბიაო. ესე იგი რა მოხდა? იმ ამას ურჩევნია ნახოს პარლამენტის რომელიმე წევრი, მნიშვნელობა აქვს. ვიდრე თქვენი მოსაზრება. ვიდრე მე უთხრა იმისთვის სასარგებლო. ეს ვიღაც დაგარბიაო, არც მისმენს. მნიშვნელი არ არის. იმიტომ მეუბნე შენი გადაცემა მნიშვნელოვანია რა. და წეობით დგას მეთქი რა ქრამ თავო. რა ხდება ხო? გამოაცხადეს ყველა აცხადებს კადრების შემცირებას. ხო, ველდით, ნახოთ ჯერ ხო, ბიუჯეტს დავალოთ. არა, არა, ყველა აცხადებს ჩვენ ბიზნესი, კერძო სექტორი, საჯარო ყველა. ეს სამედიცინო რამე, თავრობა აცხადებს. რა საინტერესოა, ხო? ესე იგი, შემცირდა. იცი რა, აუცილებელი კი არა თქვა შემცირდეს, მაგრამ ვისაც მართავ, ისინი შემცირდნენ. ესე მარ ვისაც უნდა ელაპარაკო ის შემცირდა, მაშინ მაინც შემცირდა რაღაცას. მინიმუმ 78000 ადამიანია, ვინც უმუშევრობაზე ახალი განაცხადი გააკეთა. და სხვადასხვა სექტორიდან.
სხვადასხვა სექტორი. ხო, არა, არა კომპენსაცია რომ უნდა მისცენ ახლა ის 200 ლარი. და ჩემი საზრით, თავრობაში აი სახელმწიფოს და თავრობა იძახის ეს ცოტაა. ხო, მეტი არის. ხო, ესე იგი სახელმწიფოს აი ეს დარშემცი და არა. არა, ჯერ არა. ბიუჯეტი არ გვინახავს აღმოსულ. არ შემცი და რა, რა ხდება რა ხო. ამიტომ მაგრამ ხო შეიძლება სანამ ბიუჯეტს დაწერ, სანამ ის დაწერ, სანამ თქვა რომ აი იქ კერძო სექტორში თქვა, ჯერ სიტყვა სექტორი არის, მაგრამ სხვა კერძო მიმართულება თქვა თან კერძო. ბიზნესში თქვა ესე. შემცირდა თქვათ 78000 ადამიანი და შესაბამისად სახელმწიფოშიც იკლებს ამდენს. ეცოცხლ შეიძლება, მაგრამ სახელმწიფოში ჩვენ დავინახეთ, რომ კორონავირუსის დროს მართვა შესაძლებელია დისტანციურად. და ბევრი გადაცემები ყო, როცა ბენზინის ხარჯებს აწარებენ, მერები, საკრებულოები, ივლინებები, რაღაცები, ეს ხო უნდა ამის ოპტიმიზაცია ხო უნდა მოხდეს. დაველოდოთ ბიუჯეტს წესით. ხო, არა, უნდა თქვან ეს, რომ მეგობრებო, ჩვენასაც ველოდებით, ჩვენ გააძლევთ ამას. იმ პრეზენტაციებისგან რას იგებ, ბატონო თემო, რაც მოისმინეთ აი ამ ბოლო ხნის განმავლობაში? რა არის სახელმწიფო? ბევრი პრეზენტაცია, ბევრი. უფრო პრეზენტაცია არ იყო ეკონომიკური ფორმულებით გაჯერებული. არა. ეს იყო პრეზენტაცია, რომ ჩვენ ვართ და არ შეგეშინდეთ, მეგობრებო, ჩვენ თქვენ გვერდში ვიქნებით, თუ რამე დაგემართა. რომ იმდინარე. ხო, იმდინარე ეს იყო რა ჩვეულებრივი ისა ეს. ჩინოვნიკებიდან. და თვითონ აი თვითონ ეს პრეზენტაცია, რომელიც 20 წუთი გრძელდება, თქვა და ასე. დაახლოებით ასეა. დაახლოებით 20 წუთი რო გრძელდება ანტიკრიზისული პროგრამის წარდგენა კონკრეტული მიმართულებით. ხო, მე ვფიქრობ, რომ მაინც ანტიკრიზისული პროგრამები უნდა დაიბეჭდოს, გაეგზავნოს, მე აზრები გაითვალისწინონ, იმიტომ რომ ანტიკრიზისული პროგრამის შედგენაში ყველა დარგს თავისი ის გააცი მწოდნეები ყავს. არ შეიძლება ერთ ადამიანმა იცოდეს ყველაფერი. ეს გამორიცხული არც უნდა ყოს მას პრეტენზია. ესე იგი ფეგბურთის თემით რომ მივუდგეთ, ზოგიერთმა მწვრთნელმა ფეგბურთი არც უთამაშია, მაგრამ იცის როგორ უნდა დააყენოს გუნდი. ხო. და არც ერევა, ხო? ამიტომ თავარი რა არის, რომ შეესწორად დააყენო ყველა თავის ადგილზე, შენი აუცილებელი იცოდე ყველაფერი. ან შეიძლება ფეოლასავით გაარტყა იქ უნდა შეარო იყოს. ხელისუფლებაში არის თუ არა მაინც გამორჩეული ჩინოვნიკი ვის უნარებიც გეიმედებათ. გახსენდებათ ასეთი? აი მაგალითად თქვენ რამდენიმე წლის წინ BMG-სთან ინტერვიუში აღვნით ვერ ვიხსენებ მაშინ თბილისის მერი იყო თუ ენერგეტიკის მინისტრი კალაძეს გამოარჩევდით შრომის მოყარეობით, უნარებით. კალაძეს რა გამოარჩე? მერის არჩევნები იყო. მე ის პერიოდია, ხო? კი, ის პერიოდია და კალაძე რა გამოარჩე, იცი რომ თავის ადამიანი ხო რაღაცა უნდა შეაფასოს სანამ ან ხო მახსოვს საიდან დაიწყო და სად. ხო, ესე იგი კალაძე მთელი თავის ცხოვრება 6 საათზე დგებოდა და მუშაობდა წარმოუდგენელი შრომით, რომ მიეღწია და მოეგო ევროპის თასი. და მიაღწია რა. აი რა აი კალაძეს აქვს არაჩვეულებრივი ის რა ქვია ბექგრაუნდი, რომელიც აი შეათია რა, ეს არის. კალაძეს და მის კოლეგებს აი რა აკლიათ, რასაც ისურვებდით თქვენ როგორც ბიზნესმენი და საქმიანი ადამიანი. კალაძეს და მის კოლეგებმა უნდა იცოდნენ, რომ ზეპირად უნდა იცოდნენ თითოეული ბიზნესმენის თითოეული ბიზნესის ღირებულება დროში. რამე აი დროში რას ნიშნავს, რომ გადაწყვეტილების მიღება უნდა სიამოვნებდეთ. რა ეს გადაწყვეტილება მოუტანს მაგარ ძალიან დიდ კაევს, იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილების შემდეგ შეიძლება შეიცვალოს თბილისში რაღაცა. ეს არ უნდა იყოს თვითი მათთვის, ეს უნდა იყოს გადაწყვეტილება სიამოვნება, რაც ამ ბიუროკრატიულ თემებში ნაკლებად ჩანს. ეს არ ეხება მერიას მარტო, ეს ეხება. არა, ეს ყველა რა თქმა უნდა მერიაშვილში. ეს ბიუროკრატიული, აი მაგალითად აი თვითმმართველობის თემა ერთმანეთშია, ხო? თვითმმართველობის თემა რა არის, ხო? ეხლა ჩვენ რას უყურებთ? რომ ძირითადად კორონავირუსის მართვის დროს გუბერნატორები დადიოდნენ სოფლებში. ხო? კი, ასე. სოფლებში, ხო, რაღაცა ახალშვარი ძახენ. ამ დროს იმ სოფლებს ყავს თავის გამგებლები, თავის მდივნები და თავის საგრებულო და ყველაფერი გაქვთ იმათ. მაგრამ ეს უფროსი რო უნდა ჩავიდეს ყველგან და უფროსმა უნდა გადაამოწმოს და ეგ ადგილობრივს არენდოს, ეს არის ეს მე ხშირად ვლაპობ საუბრობ საბჭოური, ის არის მენტალიტეტი, მარტ ეს არის საბჭო, მეტის უარაფერი არა, მე მას გარ ვიძახი რომ ლენინის წინ ლოცულობენ მეთქი. ეს არის რა, იმიტომ რომ შენ რო აირჩევ ვიღაცას, იმას უნდა ენდო, იმას უნდა გააკეთოს ის რასაც შენ აკეთებ.
ჩინოდი შეტყვეცი არ არის არის ზედმეტი არის. რჩება თუ არა ბიუროკრატია და გადაწყვეტილებების მიღება თავარ პრობლემად. ჩვენ თავარი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი ჩვენ არჩევნების პერიოდში როცა საუბრობენ ამბობენ რომ ბიუროკრატია არის რეზერვი თუ რა რეზერვი კი არა ფიქრობენ რეზერვი არჩევნების არჩევნების ის დამხმარე ისა დამხმარე რგოლი რგოლი რომ აი ეს ხალხი უშველებელი არმია რაღაც აი ფაქტი გამზადებული ამორჩევა გამზადებული აი ზუსტად მაგის გამო ვიღაცა უნდა შეამციროს რომ მეორეს არ კონდეს იმედი ამათი და მაგ კუთხით გახდეს სამაგალითო აი კუთხით მაინც უნდა გახდეს სამაგალითო რომ აი თქვა თუ არის მაგის ამორჩეველი რა ფია მაგას ხშირად საუბრობენ პოლიტიკოსები ელექტორატზე ხო არ არის საუბარი? ხო, რაღაცა ის საუბრობენ ის როგორ თემას რო რესურსი, ადმინისტრაციული რესურსი. ადმინისტრაცია. ხო. აი ახალი რა მაგარი სიტყვა, ხო, ადმინისტრაციული რესურსი აქვს. ადმინისტრაციული რესურსი რო დაგვავიწყდება. ხო, ადმინისტრაციული რესურსი აქვს, ესმის ხო ადმინისტრაციული, ესე იგი, ადმინისტრაციული რესურსი ყოფილა ძალიან ცუდი. ყველა ამბობს რომ ადმინისტრაციული რესურსი არჩევნებში შეიძლება გამოიყენოს ვიღაცა. ესე იგი, ცუდი ყოფილა, ხო? ხო, რა ჩვენ გვახსოვს ადმინისტრაციული რესურსი? რომელიც დამხმარე რგოლი კი არა დამამძიმებელი იმდენად ყოფილა რომ ჩაუძირეა კიდეს კონკრეტული ფორმაცია. ხო, იცი რა, ეს უკვე როცა უკვე ძალიან მაგარი ტიპი უნდა გამოჩნდეს მე. აჰა. იმდენ რაღაცას ვკითხულობდი, ყველა პროგრამის უკან პროგრამის შემსრულებელი უნდა იყოს. იმიტომ რომ ძირითადად მაინც ტიპები გადაწყვეტენ ყველაფერს რა. საბოლოო ჯამში დავა ადამიანი. ადამიანურ რესურსს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ინა მაგარი რა მეკითხა და რესურსზე. ერთ-ერთი კონცერტის დროს, ძალიან წარმოდგენის დროს, რეი ჩარლზი მაგრა უბერავს რა. მაგრა მღერის თავისი დაგრძულია ყველაფრით. და ისეთი ტემპი აიღო, რომ 1 საათის მაგივრად დამთავრდა წარმოდგენა 15 წუთ დაძრე. ესე აიღო კონცერტი? ხო, აი წარმოდგენა ბარში არ არა, მოწეულება ასე უშველებელია გადახდილი და ღამის კლუბში მღერის, ღამის კლუბი რა. ხუთი წუთი და დაამთავრა, წარმოგიდგენია, ერთი კაცი რას წვეთს. გაგიჟდა ვალა. ხა, არა, კი არ გაგიჟდა, მივიდა ტიპი და ეუბნება, რე, თუ 15 წუთი არ გააგზელე, შეიძლება ფული არ გადაგვიხვანო რა. თუ დაამთავრე ყველა, რაც ვიცოდი, ყველაფერი იმღერეოდა. რაღაც, ნუ რა ოქრათო. კარგი, რაც არი არისო, დამდროს ეს ნარკოტიკებზე ის. ხო, და მაგრათ არის რა და დაჯდა. არ მახსოვს იმ სიმღერაში, გეცოდინება ცნობილი სიმღერა. ხა ვერ წავიმღერებ მე სარამა მუსიკალური ისტორია გეტყოდე მაგას და ჩემი იმედი საქმეა რა ვერ დავიმღერე რამაც ამიტომ ხო და თან იმას როგორ დავაუყევი საშინელო მოხდება და მოკლედ ერთი ძალიან ცნობილი სიმღერაა და იმპროვიზაცია გააკეთა დაიწყო სიმღერა აი წარმოიდგინე ერთი კაცი რას შეუულე გააკეთოს ერთმა ადამიანმა და დაიწყო რაღაც იმპროვიზაცია და ორკესტრი და ეს უკანა რასაკეთებსო და არ ვიცი თუ აუყვეთ ნელა აუყვეს აუყვეს აუყვეთ და ან ცნობილი სიმღერა არ მახსოვს შებერეს შებერეს ბოლომდე და ეს სუჟვანტელიმეს ეს სიმღერა სოფლიოში ნომერი პირველი გახდა და სახელი არ იცოდნენ და ბოლოს რო მორჩენ მე დაარქვა რა დავარქოთო და ეს იმპროვიზაცია იმპროვიზაცია მოხდა და ხალხი ეუბნა ეს ალბომი სად ვიყიდოთო ჯერ არა გვაქვს ჩაწერილიო წარმოგიდგენი აი შემთხვევა აი ხშირად რო გადაიშვა იქავრე იქვე მოხდეს ყველაფერი და ერთ 15 წუთში სოფლიო გადააკეთა და მთელი სოფლიო მაგსიმღერას ღეროდა და საკონდა რაღაც ესეთი სანამ გუნზე გადავალ მაკდონალდსში რა ხდება თეგა როგორ არის კაპანაძე თეგა რა ჩეულები ჩამოვიდა თუ არა მაკდონალდსიდან ახალი ინსტრუქციები იმიტომ რომ მათი აბსოლუტურად ეს სტანდარტული გაიდლაინები მაკდონალდს დღეს არის მზად რო გახსნათ მაგრამ ველოდებით სხვა რესტორნების და აი ამ რეგულაციებს და იმას ნუ ეგ სხვა თემაა ეხლა მაგდონალდს რო შევეხოთ, ხო? სტატისტიკა იგე. აჰა. შეგვეთას გაძლევთ ფინანსურს. პრობლემა რა აქვს? და აი ეგე სტატისტიკა. ორი თვის განმავლობაში, როცა ყველაფერი გაჩერებული იყო, ხორეკაში რამდენი კაცი იყო დასაქმებული? პირველ დასვი კითხვა. აჰა. და შესაძლებელი იყო თუ არა ამ ხნის განმავლობაში ბიუჯეტში ხორეკა შეეტან რაღაც ფული? აჰა. ესე იგი მაგდონალდსში დარჩა სამუშაოდ 592 კაცი. ეხლა მომზადებული კი არ მომსულა შენგი კარანტინის პირობებში. კარანტინის პირობებში. ესე იგი მომზადებული კი არ მომსულა. ეს ციფრი იმდემა დამამახსოვრდა რომ ანგარიშს წარმოვიდგინეს რომ გაკვირვებული დავრჩი მე თვითონ. მე არ მეგონა მაგდენი.
592 კაცი მუშაობდა каранტინის პირობებში. წარმოგიდგინე, ხო? ანუ პროცესი გაჩერებულო ფაქტიურად. და 1 მილიონი შეიტანა ბიუჯეტში. გაჩერებული იყო, გაჩერებულზე ცუდ მდგომარეობაში. McDonald's შეუძლია გააკეთოს ეს თემები, სხვას არ შეუძლია. Da rodesas chem sav khandikam savrula pretenzia maqs kho ragas McDonald's timis ganitarebaze samartlieni pretenzia maq imitoro rodesas gadakhedav ushvelebeli brendebi romlebits gachelebuli iqunen es archirdeba kho dagetili iqo drive da meore momentia daaneve budgets daaneve am khalks tavi ramdeni adamiani sakhshijda da depresidan ari gamoqvaneli shekvitiro midioda McDonald's kho და აღმოაჩენდა რომ McDonald's-ი მაინც მიზდის. რა თქმა უნდა. ამიტომ ეგ თემა ძალიან ძლიერად იყო. ახლა ორ წელს ვამთავრებთ ივლისის ბოლო აგვისტოში აეროპორტის აღმაშენებელზე. ანუ ზაფხულში გაიხსნება, ზაფხულში გაიხსნება და სექტემბრის ბოლოს იქნება მეოთხე ქარხანა მსოფლიოში პურის და ესე შემდეგ. მოქმედი ბიზნეს ლიდერებისგან ან რაღაცა ახალგაზრდათაობისგან თუ გახსენდებათ აი ესეთი ბიზნეს ლიდერები, როგორც მაგალითად თავის დროზე იყო, როცა გადამხდელთა კავშირი ყალიბდებოდა და მშობლები იყო. იყავით დაახლოებით 12-14 ადამიანი, ვინც გამწევი ძალა იყავით და სახეები იყავით იმ პერიოდში. ახლა ასე არ არის. მაგრამ არიან თუ არა ბიზნესმენები, მაგალითად ახალ შედარებით ახალგაზრდა თაობაში, ვისაც თქვენ გამოარჩევდით ან მაინც ისე გამოარჩევთ მისი ასაკის მიუხედავად. იცი რა, განახლდა კავშირი იყო, იცი რა, ეს თემა იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეს იყო ერთადერთი ორგანიზაცია მაშინ, რომელიც აერთიანებდა მთელ ბიზნესს. მიხვდი ხო რასაც გეუბნები. და სხვათაშორის განახლდა კავშირი ძალიან სერიოზულ როლს თამაშობდა სახელმწიფოური ზოგიერთ გადაწყვეტილებებში, გახსოვს შენ რა ჩვეულებრივ. Mere muhtara ekhla rogor ari, kho? Ekhla ari uamravi organizatsiebi. Biznes asotsiatsia. Zaan devi. Visats ar moundeba qvela biznes asotsiatsis tavzhdomaria. Etkan sanam sheda tsavodi fikrobdi gzas shezas mes momogoda gadaqtelta kavshi ragats istoria da fikri ai tsarmoidin ekhla gadaqtelta kavshiri rom გაგზელებული ყო და ეს თელი ბიზნეს ასოციაცია ხო? თელი აი ახლა რაც არის ახალგაზრდა ძველი და ეს ორგანიზაცია ყოფილიყო ერთი ორგანიზაცია ბიზნეს ასოციაცია გადახდელთა კავშირი თავისი წევრებით. რომლებიც იქნებოდა და ახლავე უამრავი. უამრავი. ამხელა გავლენას მოახდენდა. კიდა მომავალში თუ კოალიციური მთავრობა იყო მის კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბების რეკომენდაციებში, ამხელა გავლენა ექნებოდა ყველა იმ გადაწყვეტილებებზე, რომელიც წდება ბიზნესთან შეთანხმების გარეშე, რამხელა როლი ექნებოდა, რამხელა როლი ექნებოდა ყველაფერზე, ხო? დაყოფილი იყო და ეხლა რომ გაერთიანდნენ, რამხელა ძალა იქნება, ხო? ეხლა სხვათაშორის მაგზე იმას რომ შევეხოთ. ახალი ბიზნეს, ახალი პოლიტიკური მოძრაობა რომ შეიქმნება, თქვა სიტყვაზე, ხო? რაღაც მნიშვნელობა არა, ნებისმიერი ყურადღების ქვეშ ექნება, ჭკაპ შეიქმნა და თქვენ ხო ამბიცია და რაღაცა. თუ ბიზნეს ასოციაცია შევინა, არავის არ აინტერესებს. აი ხვალო შექმნა ბიზნეს ასოციაცია, აი თქვათ რაღაც პეტროლიუმის განვითარების რომელიც რაღაც პროფილური რაღაცა არავის არ შედაგება. შექმნა ქვეი წარწერა წავა, მაგრამ ეხლა შეიძლება გიორგი საგაძემ შექმნა ახალი ჟურნალისტების მოძრაობა სიტყვაზე, ხო? არიქა. აუ რა ამბიცია გაქვს? ვინ და რო შექმნა სტუდია, არა და რაღაცა ბიზნესი, რომელიც უბრალოდ სასარგებლოა. ვიდრე ის არის ყურადღების არის არ ენდა. ხო, ეს იყო რაღაც თაობა, რომელიც რაღაც იყო მაგალითები. ხო, ეს რა ამ თაობაში როგორ არის? ეს განსაზღვრელი იყო რაღაცა საზოგადოება. ხო, ეს მაგალითები აღარ არის. აღარ, ხო, არის, მაგრამ ის როგორ არის? სხვა მიმართულება მიიღო. როგორი? უფრო მარგინალურია, ბაბა, კონკურენციაა უფრო თუ? კონკურენციის გარდა, იცი რა, აკრა კონკურენცია. რაღაცა, იცი რა, იმდენსაც ვიცი, იდეოლოგიურად ტიპებს არ თვირთავენ, რომ ეს არის ძალიან რაღაცნაირი. აი, სულ ყველა მიდის ექსპერტები ხდება. აა, გავიგე. რაღაცა უფრო საზოგადოებრივია. ამდროს, აი, მაგალითად, ამდროს ეკონომიკური თემები, რომ მაგრათ ვერ უკვე, აი, ირაკლი კიფიანი ერთი არ მინდა, აი, ბიჯია კიდე არიან. უამრავი ეკონომისტები, რომლებიც მაგრარი მცოდნეები არიან, გაცილებით ძლიერები, ვიდრე ძველი პროფესორები, რომლებიც წიგნებს წერენ, არავინ არ კითხულობს იმათ,
ლექციებს, დისერტაციებს იცავენ, აკადემიკოსები ხდებიან ის და არავის არ აინტერესებს, იმიტომ რომ მთელი მაგათი შემოქმედება არის აგებული მიკრონობაზე რა. ეკონომიკა და მიკრონობა ერთმანეთთან ერთსეკავს. კარგი, ამ ხალხ ამ მათი მაგალითებიდან გამომდინარე გასაგებია რომ არ ყავთ, მაგრამ თქვენთვის რჩება ვინ მე სამაგალითო პიროვნებათ? ეს არ არის საუბარი მხოლოდ საქართველოს. ო, სამაგალითო პიროვნება საქართველოს არის, რატო საქართველოს? საქართველოს მე ანუ საერთოდ ვიცი. ჩვენი წინაპრები, მე ერთხელ თქვი რომ ჩვენ აი ბიზნესმენებს თვითონ ჩვენს არ გინდა შენ გინდა იმას, ნებისმიერი სპეციალ პროფესიონალები ხართ ახლა თქვენ ხო? წინაპარი თქვენი სპეციალს არ ყოლია თქვენ. თქვენგან იწყება თქვენ ისტორია, თქვენი ოჯახის. თქვენ ხართ იმდენად იმ დღეს ვილაპარაკი, იმდენად დიდი დატვირთვა, დატვირთვა შენ, ჩვენ, თელ საზოგადოებას, დღევანდელს, რომ ჩვენ ვართ საფუძველს უყრით ბიზნესში. ჩვენ შვილდა შვილიშვილი, ჩვენ არ გადმოუცია ჩვენთვის ბიზნესი არ არის, ხო? და ეს არის საფუძველს უყრიან. ის თაობები უცხოეთში ვინც არიან, ესენი მოდიან, თაობები მოდის ამათი განვითარებისათვის. 100 წლიანი ბიზნესი აქვს, წარმოიდგენიათ, ვისთან ის ვიბრებით ვინ აყვავს ხო და საქართველოს ესეთი იყო სარაჯიშვილი თქვა მერვეც ბევრი მიტროფანელი აღიზეს ეს ტიპები იყვნენ აი წარმოუდგენელი მასშტაბის ადამიანები ხო უმბერაზები თან ყველას განათლებას ოქ საფრანგეთში ოქს გერმანიაში არავის არ აღემგეუდა მოთხრებული და ჩამოსული აქ და აწყობენ ქარხნებს მიმართულებებს და მასშტაბურად აზროვნებდნენ ეგ მოგვაყოლა ეს არ არსებობს ნული. კი არ მოგაგდა, არ არსებობს ეგ. გამოერიცხა, იმიტომ რომ იმ ხალს სხვა პატივისცემის ქვეშ იყო, ჩვენ სხვა პატივისცემის ქვეშ ვართ. ჩვენ სხვანაირად განვიხილავს ეს ძველმა ინტელიგენციის კი არის, აი რომ გითხარ რომელიც თავისთავად უფრო მაღლა აყენებს. გამოჩენილ, გამორჩეულებ. ის იმათ თვალში ჩვენ მაინც ისინი ვართ. ეს ბიზნესის თემა საქართველოში მაინც ვერ მივიდა იმ დონემდე, რატომ? იმიტომ რომ უცხოეთში ბიზნესმა შექმნა სახელმწიფოები, ბიზნესმა შექმნა სახელმწიფოები და ჩვენთან სახელმწიფო ქმნის ბიზნესს. აგენდამ სახელმწიფო ბიზნესს როქმნის, ეს იმის მაჩვენებელი ზონ იმის გეშა ვარ. კარგი, ესეთი ამბავი. თქვენ საუბრობდით გამყრელებს ეკონომიკაში, ბევრმა აიტაცა ეს ფრაზა. ხო, რო გვჭირდება? ხო, ანუ ეს რაღაცა პერსონიფიცირებული გზავნილი იყო ეკონომიკისთვის და ბიზნესისთვის, ბატონ თემური თუ რა ჩადეთ ამ ყველაფერში? დობა. აი, მე გეტყვი, ჩემი შეხედულებაა შემდეგი რაღაცებზე რა. კითხვა უნდა ასო შემდეგი რა. საქართველოს შეიძლება იყოს თუ არა მდიდარი ქვეყანა. და რა უშლის მას ხალხს რომ? მე ვფიქრობ, რომ საქართველოს არ შეიძლება იყოს მდიდარი ქვეყანა. არ შეიძლება რა იყოს? თავი ჩემი აზრით, მაგრამ შეიძლება იყოს შეძლებული ქვეყანა. და სხვაობა? ხო, სხვაობა დიდი აქვს, მდიდარი ქვეყნებია თქვა, ამერიკა, ინგლისი, თქვა და ჩვენ შეგვიძლია იყოს, ჩვენ შეიძლება არ ვიყოთ ღარიბები. ეს გამორიცხულია, საქართველო არის ღარიბი ქვეყანა. და ღარიბი ქვეყანა ჩვენ კატეგორიულად მიუღებელია, ჩემთვის რომ იყო ღარიბი ქვეყანა და ხანდიხან საუბრობენ რომ ჩვენ იმიტომ ვართ ღარიბები პირველი ერთ-ერთი რაზეც რომ არ გვაქვს ბუნებრივი რესურსები. წიაღისეული. წიაღისეული რესურსები. ბევრი სხვა ქვეყანაა ჩვენზე პატარა და უწიაღისეული და ჩვენზე დიდრები. მე მაგ და ეხლა კორონავირუსმა რა გაჩვენა. ქვეყნები რომელსაც აქვს წიაღისეული სიმდიდრე გაკოტრდნენ. წარმოგიდგენია ხო? ნავთობი ვისაც აქვს ფასი დაეცა, ჭკუაზე რენ ოღონ წაიღე და ფულს გაძლევენ შენახვაში. ხო? იმდენს წავიკითხე ფრაზა, რომ შეიძლება ოქროს საბადო გქონდეს და იყო ღარიბი. ღარიბი კი არა, ნუ არ იყო მდიდარი. იმიტომ რომ მოპოვება უფრო ძვირი დაგიჯდეს რეალიზაცია და შესაბამისი, იმიტომ რომ ოქროს ისეთი ოქრო არ არის, მათ ის რომ გადამწყვეტად ფიგაცას მოუგონდა რაღაცა. და აღმოჩნდა რომ ვინ არის ყველაზე მდიდარი ადამიანი მსოფლიოში? ბილ გეიტსი. ფეისბუქის დამფუძნებელი. ამაზონი, ამაზონი. ხო, ვიღაცა. ესე იგი, წარმოიდგინეთ ერთ ჩვენიერ დღეს ესე რომ საქართველოს დაბადებულიყვნენ. აი, ბილ გეიტსი რო ან იმას ჯიხმის გარაშში აეწყო ის რაღაცა პირველი მაიკროსოფტის მიმართულების ის ჯობს რო აქ დაეწყო ეს ყველაფერი. 4 კაცი რო დაბადებულიყო საქართველოში. 3. არა, რომელსაც ამათ ხარ წამოუვიდეთ? საითკენ მიყავთ? ამათ გეტყვით რა, ესე ამათ ხარ წამოუვიდეთ? ეს ხო წიაღისეული სიმდიდრე ამათ არ ქონიათ? ამათ არა, ეს სხვა წიაღისეული. ეს არის წიაღისეული, რომელიც არის უგუდა, რომელიც გარემო არ მოქმედებს. ეს გვაქვს? ეს მოთხოვნილება მაღაზიის სულ არის. ეს არა უკვე.
ამას უნდა მივაწეთ ჩვენ. ჩვენ წაღი ჩვენსაც გვეუბნები რომ თქვენ წაღისეული სიმდიდრეები არა ღარიბი ქვეყანა არა. ჩვენ უნდა გქონდეს ცოდნა და ცოდნა. იმ დროს მაგალითი მოვიყვანე ნონა გაფრინდაშვილი იყო ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონი კუვეიტში დაბადებული თიმაში რა აბუდაბიში. ასე ერთი ჭვიანი კაცი, ესე იგი ჩვენ იყო თაობები, ახლა ჩვენ რა კორონავირუსმა რა გაჩვენა, ხო? ანალიზი უნდა გაკეთოს ღრმა, რომ თურმე აღმოჩნდა რომ თელ სოფლიოში ყოლია ძალიან მაგარი სპეციალისტები, ექიმები. თელ სოფლიოში. წარმოგიდგენ თუ მიუნხენში, ამერიკაში, რა ვიცი, ჩემთვის წარმოუდგენელი ამბავი იყო ეს ორი თვე კაბებოდი მათი. ხო, რა თქმა უნდა, ყველა ქვეყნიდან რო ნახე. თან როგორი ჩანამდე ზოგი, გუზარმაზა. ეს ამერიკაში რო განყოფილების გამგე იქნა, თან მედიცინაში გიორგი მედიცინა მიმართულებების მიხედვით 12-15 წელიწადში სწავლობდნენ ბატონო შენსავით 3 წელიწადში ბაკლავარი და მე დაარტყი წადი ეგრე არ არის 12 წელიწადში სწავლობდნენ 15 ისწავლეს და ეს ხალხი არის საუბარეთ აი ჩვენი საბადო აი ჩვენი საბადო რომ ჩვენ რა გვინდა რაღაცას ვაშენებთ იმას რა ფია ერთი რაღაცა ისეთი პირობები უნდა შეუქმნათ განსაკუთრებული. ამ ხალხს რო განსაკუთრებული პირობები, განსაკუთრ ხალხი უნდა ჩამოეყონოთ აქ და მაშინ შეიქმნება უკვე სამედიცინო ტურიზმი ეძახინ და რაზე უნდა ჩამოვიდნენ აქ. თაგერ თელასოთერაპიაზე ჩამოვიდნენ პუბლიკაში. ხო, შეკეთონ დაგვასრო უკვე რო გახსნა ყველასთვის. ყველაფერი გახსნა ის უნდა სამედიცინო თემა. თუნე გვყავს, ეხლა დაიწყე უკვე ძებნა თუ ყავს მაგარი ეკონომისტები მთელ სოფლიოში. ყავს. და რატო ეს ეკონომისტები და ამის გამო შეიძლება არ ჩამოვიდნენ, მაგრამ ზაფხულში სამთვიანი დასვენება რო აქვს, სამი თვე მაინც იმუშაონ ჩვენთან და ჭუა გვასწავლონ. ჩვენ უნდა მივეჩიოთ მოსმენას და არა მიქნელობას. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი ცოდნის ზვარი სადღაცას გადის. გადის. ამის იგით არ შეგვიძლია და ცხოვრებამ დაამტკიცა, რომ ჩვენს მიერ წვალება 30 წელიწადი ის და საქართველოს რო არის განუვით ღარიბი და ამდის რომ ჩვენ ამის სიგარები და გამოყვანისთავი არ გვაქვს 40 წელი ხო არ მოგვიწევს ანუ ერთი კიდე 10 წელი ხო არ უნდა ვიხეტიალო თუ იქნა გაოდინარიო თუ იქნა გაოდინარიო ჩვენ თქვენს რომ წელს იქნება 4 წლიანი ეკონომიკური ვარდნა აა მინუსი მინუსი და მოვალზის 4 წლიანი მატება ეს ნიშნავს რომ ჩვენ 2021 წელს ვიქნებით 2019 წლის დონეზე 4-ით მაგ ლოგიკა დევს ამ ყოველ. რა თქმა უნდა 4-ით მოიმატე 4-ით დაიგელი ესე იგი 0-ი ხარ რა და რომელი წელი ვარ 19. ეს 2 წელი თუ განახარ რა. ამიტომ ჩვენ უნდა მიზანი დავისახოთ რომ ეგარი ჩვენ მიზანი უნდა დავისახოთ. რა მიზანი უნდა დავისახოთ რომ შესაძლებლობა დიდი. მიზანი უნდა დავისახოთ შემდეგ ვინც ცენტზე ფიქრობს დოლარს ვერიშობს. ამიტომ ჩვენი მიზანი უნდა იყოს გეგმა არა 4 წლიანი. პირველი მიზანი უნდა იყოს რომ საქართველოს სიგარებიდან კი არა ნორმალურ ქვეყანად რო იქცეს ნორმალურ ასე მე ვიცი შეძლებულ ქვეყანად რო იქცეს ჭირდება თქვათ 30%-იანი ზრდა ოღონდ საშუალოდ კი არა უნდა იყოს დიფერენცირებული თქვათ კვების მრეწველობაში ამდენ პროცენტიანი ზრდა მეტალურგიაში უნდა იყოს სოფლის მეურნეობაში სულ ყველაფერი უნდა იყოს დაყოფილი და ჯამში ზოგში იქნება 30%-იანი მოთხოვნილება. აი მაგალითად, სოფლის მეურნეობაში 4%-ით გაიზარდოს, ჩვენ არ გვეყოფა ის 4%-ის და პომიდორის, იმიტომ რომ ეხლა 0-ია. ეხლა თუ გაქვს 1 კილო, ეხლა გაქვს 0, გეკნება 4 კილო, რომელიც არ ეყოფა. ჰოლანდიის პომიდორის ექსპორტი, მთელი შენი ექსპორტის თორე. ხო, რა თქმა უნდა, ამიტომ ესაც სხვანაირი მიდგომები ჭირდება. ამასაც გაბედულება ჭირდება და უნდა ყველა სახელმწიფო მოხელემ უნდა იცოდეს, რომ რაც მეტს რეგულაციებს და დაეჯახება კედელზე დაანგრევს და არაპოპულარული გახდება. ოღონდ სწორი რატო არ ცვლიან ცოდნის არ ქონა ბატონ თემურ თუ რაღაც კომპლექსია ბიზნესთან მიმართებაში რა არის? ცოდნა, გაბედულება, ასაკი გადაწყვეტილებების მიღება. გადაწყვეტილების მიღება, ამას ჭირდება ნოვატორების სხვა ტიპები ჭირდება რა. მაგრამ იმ ნოვატორებსაც ხო არ ქონდათ ეს გამოცდილება სახელმწიფოებრივი მართვის. ეს ხო და იმიტომ მეუბნები რომ აი კაცებს უნდა მოუსმინოთ რა. და ის ხალხი გჭირდება. რა თქმა უნდა. აქ ადგილზე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს დავრწმუნდით, რომ ანალიზი უნდა გავაკეთოთ, რომ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, შედეგმა აჩვენა, რომ ჩვენ ისევ გვდგავართ, სადაც ბევრი ქვეყანა გავასწრო. ბევრი ქვეყანა ისო ჩვენ ვეჯიბრებით ვიღაცას, იმან გააკეთა 5%-იანი და შე 5.5 იმას მოუგე, არაფერი არ არის ეგა.
აბსოლუტურად. ეგ სტატისტიკაა. შენ და მოგ 10 არაფერი. შენ ბარსელონას უნდა მოუგო თუ გინდა რომ ევროპის ჩემპიონი გახდე. თუ ვერ ვგებ გვაქვს მაგის თავი? გვაქვს. ოღონდ მიზანი უნდა დავისახოთ რა. მიზანი ჩვენი არ უნდა იყოს 4%. ჩვენი მიზანი უნდა იყოს მიზანის შეთანხმებაც ხომ მნიშვნელოვანია რომ ყველა მაგ ბიზნესკენ მივდიოდეთ. აი მაგალითად ჩვენ არ ამოვიგეთ. ჩვენ ამოვიგეთ ახლა ძალიან ისეთი სტატისტიკაა რა. კორონა ვირუსის დროს ჩვენი კოგოლის რეალიზაცია რეგიონებში გარშემო გაიზარდა 25% შარშანწელთან შედარებით. 25% არ ხუმრობ. ამ სიტუაციაში. აი ამ სიტუაციაში თბილისში შემცირდა 3%. მაგრამ რეგიონებში გაზრდა არის 25%. ესე იგი რა მოხდა? უამრავი ადამიანი წავიდა სოფელში გაერიდა ქალაქს. ესე იგი აღმოჩნდა რომ პოტენცია რეგიონში ადამიანების შესაძლებლობის გაცილებით დიდი ემატი გამოყენების ვიდრე ქალაქში. აღმოჩნდა სტატისტიკა ჩვენებს ეს ჩემოგვინდა არის იქ. თუ ეს ხალხი არის იქ. და ეს რატომ მოდის ეს ხალხი? ვინმე შეეკითხოს რა? შეგვიძლია რატომ მიდიხარ თბილისში, რატომ ცხოვრობ პადვალში დანში, როცა შეგიძლია არაჩვეული ხაერზე, არაჩვეული პროდუქცია მოიყვანო, მაგრამ იცი რას გეტყვიან? რა უყვამ პროდუქციას? აი ამაზე უნდა გასცეს პასუხი ვიღაცამ. თავრობა, მან ვისაც გადაწყვეტილების შენ მოიყვანე მე მოუვლი. იმიტომ რომ თემ სოფლიოში არ არსებობს ვიღაც აწარმოებდეს სოფლის მეურნეობა და თვითონ ყიდდეს. ძირითადად ვინც აწარმოებს სახელმწიფო მეორე უწყობს ხელს ვიღაცამ უნდა იყიდოს. არ შეიძლება გლეხმა დღედაღამე თოხს უბრახუნოს და საღამოს მოგრიფოს და წაიღოს ბაზარში. ნონსენსი არ არსებობს ეგეთ რა. აი არ უნდა გააკეთონ ეგ რა. უნდა იყოს ტიპები ვინც ამას შეაგროვებს და გააკეთებს რა. მადლობა დიდი, საინტერესო იყო.